23 ნოემბერ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა დიდმოწამე გიორგის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ყველა მოქმედ ტაძარში სადღესასწაულო წირვა აღევლინა. ყველა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საღვთო ლიტურგია საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ აღავლინა. თანამსახურობდნენ ტიტულარული მიტროპოლიტი სერაფიმე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ მორწმუნეებს ქადაგებით მიმართა და დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ეს არის წმინდა გიორგის, დიდმოწამე გიორგის ხსენება, რომელიც არის ჩვენი ერისთვის განსაკუთრებულად საყვარელი წმინდანი. გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას, დალოცვას შეგვეწიოს ჩვენ და სრულიად საქართველოს მისი ლოცვა-კურთხევა. Წმინდა გიორგი იმდენად ძვირფასია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის, რომ თქვენ როგორც იცით, ჩვენ სახელმწიფო გერბზეც გამოსახულია იგი, როგორც ერთგვარი სიმბოლო ჩვენი ერისა. დღეს ფიქრობ ჩვენ იმაზე, თუ რითი რათვისებებით განდიდა ესოდენ ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მეხსიერებაში და წმინდა ეკლესიაში. Და ვიხსენებთ მის ცხოვრებას, მის წამებას. Პირველ რიგში ალბათ იმითი, რომ მან ჰპოვა ჭეშმარიტება, ჭეშმარიტი გზა. როდესაც დიოკლეტიანემ გამოაცხადა დევნა ქრისტიანებზე, მაშინ წმინდა გიორგი თქვენ გახსოვთ იყო მხედართმთავარი მისი და დაცვის წევრი და იგი უშიშრად გამოცხადდა სენატში და საჯაროდ აღიარა თავის ქრისტიანობა. Და ესეთი სიტყვები თქვა, რომ მე წამს ჭეშმარიტება, მე ვემსახურები ჭეშმარიტებას და მზად ვარ მოწამებრივად აღვესრულო ჭეშმარიტებისთვის. Და იქ ერთ-ერთმა წარჩინებულმა ჰკითხა, და რა არისო ჭეშმარიტება? Როგორც იესო ქრისტეს კითხეს, გახსოვთ? Და აი ეს კითხვა ისმის დღესაც, თუ რა არის ჭეშმარიტება? Და როგორ უპასუხა წმინდა გიორგი? Რომ ჭეშმარიტება არის თავად უფალი იესო ქრისტე, რომელსაც იგი ემსახურება. Აი ამისთვის განდიდა წმინდა გიორგი, რომ მან ჰპოვა ჭეშმარიტება, ემსახურა ჭეშმარიტებას და მოწამეობა დაითფინა ჭეშმარიტებისთვის. Და თქვა, რომ ეს ჭეშმარიტება არის თავად უფალი იესო ქრისტე. Და დღეს ჩვენ ფიქრობთ ამაზე. დღეს ხშირად ისმის, უკვე დამკვიდრდა ესეთი აზრი სამწუხაროდ, რომ ჭეშმარიტება არ არის ერთი, არამედ მრავალნაირია, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი ჭეშმარიტება, თავისი სიმართლე. მაგრამ ეს ძალიან დიდი შეცდომაა და ძალიან დამღუპველი ცდომილებაა, იმიტომ რომ სინამდვილეში ჭეშმარიტება ერთია. Და როდესაც ადამიანური სიმართლე ამ ჭეშმარიტებას ეწინააღმდეგება, ეს უკვე სიმართლე აღარ არის, არამედ სიცრუეა. Და გამოდის, რომ ადამიანები ემსახურებიან ღმერთის ჭეშმარიტების ნაცვლად ადამიანურ სიმართლეს, რომელიც ვიმეორებ სულაც არ არის სიმართლე. Და საიდან წარმოიშვა ეს? ვის ცნობიერებაში, ვის გონებაში გაჩნდა ესეთი აზრი? იმათი, ვინც უარყვეს ღმერთი თავის ცხოვრებაში და ცდილობენ, რომ საზოგადოებრივ ცხოვრებიდანაც უარყონ და გააძევონ ღმერთი. Და აი მათ წარმოშვეს ეს ესეთი აზრი, რომ ჭეშმარიტება არ არის ერთი, არამედ მრავალნაირია და ყველა შეიძლება ქონდეს თავისი ჭეშმარიტება. Და წმინდა გიორგი ჰპოვა ეს გზა და იქადაგა და ეწამა ამისთვის. Და დღეს ჩვენ ფიქრობთ, თუ რატომ არის ჩვენი ერისთვის ამდენად ძვირფასი წმინდა გიორგი? იმიტომ რომ ჩვენი ერიც, ქართველი ხალხიც ყოველთვის ამ ჭეშმარიტებას იცავდა, ჭეშმარიტების გზით დადიოდა. Ამიტომ არის წმინდა გიორგი ჩვენთვის ძალიან ძვირფასი და ახლობელი და ამიტომ მფარველობდა ჩვენ ქვეყანას ყოველთვის. გახსოვთ თქვენ, როდესაც იგი ბორბალზე აწამეს, შემდეგ მას მოესმა ზეციდან ხმა: ნუგეშინია გიორგი, მე შენთან ვარ. და აი ჩვენ ერთს ყოველთვის ესმოდა ეს ხმა, რომ ნუგეშინიათ, მე თქვენთან ვარ.
ამიტომ გაუძელით ჩვენ, ამიტომ მოვედით აქამდე, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვიცავდით ამ ჭეშმარიტებას და ვემსახურებოდით მას. Და დღეს ჩვენთვის წმინდა გიორგის ხსენება, ეს არის მოწოდება. Იმისთვის, რომ ჩვენ გამოვიდეთ საბრძოლველად ბოროტებასთან. Ეს ბოროტება გარეგნულიც არის, ცხოვრებისეული, მაგრამ ყველაზე დიდი ბოროტება და ყველაზე რთულად დასაძლევი არის ჩვენს სულში და ჩვენს გულში. Ai amistui საბრძოლველად არის მოწოდებული ადამიანი იმისთვის რომ ღმერთ შეურიგდეს და ჰყოს მარადიული სიხარული და სასუფეველი დაიმკვიდროს ამ ცხოვრებაშივე რაც იყო უფალიესო ქრისტეს მობზანების მიზანი მერთმა დაგლოცოთ გაგახაროთ გაგაძლიეროთ უფალმა ინებოს რომ წმინდა გიორგის ლოცვით როგორც მან დაამარცხა ის გველეშაპი და გადაარჩინა ქალწული დიდებულის ასული ასევე ჩვენმა ერმა და ყოველმა ჩვენთაგანმა დაამარცხოს ბოროტება რომელიც ჩვენში არის იმისთვის რომ ჩვენი ერი გადარჩეს და გაძლიერდეს დღეს ჩვენ აღნიშნავთ კიდევ ერთ დიდ მოვლენას ზუსტად ამ დღეს იკურთხა ყოვლადწმიდა სამების სახელობის საკათედრო ტაძარი რომელსაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით ეს დიდებული და შესანიშნავი ტაძარი იკურთხა და მე მინდა დიდი სიყვარულით თქვენთან ერთად მიულოცოთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ეს დღე. მისთვის წმინდა გიორგი იმდენად საყვარელია რომ აი ამ დღეს აკურთხა ეს შესანიშნავი ტაძარი და ჩვენ მადლობა უთხრა დღეს მის უწმინდესობას და უფალს უთხრათ მადლობა რომ ესეთი რჩეული ერისა გამოგვიგზავნა ჩვენ მოგივლინა უფალმა ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მისი უწმინდესობით ცხოვრებაც შეიძლება ითქვას რომ ეს არის მოწამებრივი სვლა მოწამებრივი სულიერი გზა არის და იგი გვინათებს აი ამ ჩვენ ცხოვრებაში და გვასწავლის უკვე 43 წელიწადია რა არის გზა, რა არის ჭეშმარიტება და რა არის ცხოვრება და არის დიდი წინამძღოლი ჩვენი ერის და ჩვენი ეკლესიის. მერთმა გააძლიეროს და მრავალჟამ ყოფილიყოს მისი სიცოცხლე და დღეგრძელობა. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ ჩვენთან არც ღმერთი.